Ratom Gakhmovakis parkis centraluri khayvani amkitkhvaze specialistebs salsakha pasukhi aqt. Dedakalakshi sokovani davadebebis sagangashos israpit vtseldeba. Centraluri khayvnis garda khmobis protsesi mtel parkshi randomime adgilas mimdinareobs. Vakis parkis garda Tbilisis centrsa da mis chemogarenshi davadebis gavtselebis 10 meti mozrdili kera. Sastrapot mosajrelia. Titulans romelis gakhma araperi areshvelebs. Vakis parkis centraluri khayvani uko didi khani aset mdgomareobashia. Ori დამოუკიდებელი ლაბორატორიის მიერ ჩატარებულმა კვლევამ ქალაქის ცენტრალურ პარკში რამდენიმე სახეობის სოკოვანი დაავადება გამოავლინა, რომელიც სწრაფად ვრცელდება და ჯამრთელ ხეებზე გადადის. Რაც ყველაზე მთავარია, რაც შეიძლება ჩქარა მოიჭრას გამხმარი ხეები და კატანილი იყოს ტერიტორიიდან, აუცილებელია წამლობამდე გაიწმინდოს მცენარეები გამხმარი ტოტებისგან და მერე ჩატარდეს კომბინირებული წამლობა. Ანუ ეს არ არის აი არაფერი სასწაული. Ეს არის უბრალოდ ხის დაავადება, რომლის შველა შესაძლებელია. Asociația უსაფრთხო სივრცის ინფორმაციით კვლევამ ვაკის პარკის გარდა სოკოვანი დაავადებების გავრცელების საგანგაშო მასშტაბი თითქმის მთელ ქალაქსა და მის შემოგარენში გამოავლინა. Დაავადებები გავრცელებულია როგორც პარკის ცენტრალურ ხეივანში, ასევე მისი კერები შეიმჩნევა პარკის მთელ ფართობზე. ხეები უნდა ამოიძირკოს და გადატანილ იქნას ფართობიდან. ასევე საჭიროა გამხმარი ტოტების მოჭრა, ფართობიდან გატანა და დაწვა. Დაავადებული ხეების გატანის გარდა სპეციალისტები ხეივნის შეწამლასაც მოითხოვენ. Ადგილობრივი მოსახლეობა ვაკის პარკის ცენტრალური ხეივნის ხმობას უკვე დიდი ხანია ამჩნევს. ნელ-ნელა დაეწყოთ ეს ამოწყობა და საკმაოდ სერიოზულად უჭირთ ამ ხეებს. სერიოზული დახმარება ჭირდება სულ უარეს მდგომარეობაში. Ქალაქის მწვანე საფარის მოვლა პატრონობა დედაქალაქის მთავრობის პასუხისმგებლობაა, თუმცა მერია ამ საკითხზე ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებს.